მეგობრებო, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს სტომა. განსახილველ საკითხებში გვაქვს საზღვაო კოდექსში ცვლილება მეორე მოსმენით, მთავრობის სტრუქტურის კანონში ცვლილება მეორე მოსმენით, საჯარო კერძო თანამშრომლობის შესახებ ცვლილება მეორე მოსმენით, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის ცვლილება მეორე მოსმენით, ნარჩენების მართვის კოდექსში ცვლილება მეორე მოსმენით. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, ცნობად გვაქვს მისაღები კულტურის კომიტეტის მომართვა, კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ ლიკა შარტავას არჩევის შესახებ. ასევე ცნობად უნდა მივიღოთ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მომართვა საპარლამენტო დელეგაციის ამერიკის შეერთებული შტატების ვიზიტის ანგარიშის გაცნობასთან დაკავშირებით. და ბოლო საკითხი გახლავთ ხაზინადართა საბჭოს გადაწყვეტილება 238-259, გთხოვთ რომ დავამტკიცოთ. მადლობა. სხვა საკითხები თუ არ არის, გადავინაცვლოთ სხდომათა დარბაზში.